პერიოდში სტალინური რეჟიმისა და გულაგის შესახებ წიგნები რუსეთში ბესტსელერებად იქცა. მას შემდეგ განწყობა შეიცვალა. იგივე წიგნები რუსეთში თეორიულად კვლავაც ხელმისაწვდომია, მაგრამ მათ არავინ კითხულობს. რუსეთის ყველაზე მნიშვნელოვანი ისტორიული საზოგადოება, მემორიალი, ხელისუფლების ეწოლით დაიხურა. მსხვერპთა მუზეუმები და მონუმენტები უმნიშვნელოა დღეს და უყურადღებოდა დარჩენილი. თავარი კი ისაა, რომ რეალობის შეცვლისა და მტრების დეჰუმანიზაციის უნარი რუსეთის სახელმწიფოს დღეს ისე აქვს გაძლიერებული, როგორც არასდროს. დღევანდელობა მოზომილ აგრესიას მოითხოვს. პუტინის რუსეთში დაპატიმრებების ისეთი მასშტაბური ხასიათი არ აქვს, როგორც სტალინის პერიოდში, მაგრამ ისინი შესაძლოა არცაა საჭირო, რადგან პროპაგანდის თანამედროვე საშუალებები ბევრად უფრო ეფექტურია. დღევანდელ რუსეთში ინფორმაციის მთავარი საშუალებები ბევრად უფრო ეფექტურია. დღევანდელ რუსეთში ინფორმაციის მთავარ წყაროს სახელმწიფო ტელეარხები წარმოადგენენ. ისინი ბევრად უფრო კომპლექსურია, უფრო ორიენტირებული გართობაზე, უფრო მოხდენილი, ვიდრე სტალინის ეპოქის რადიო. ხოლო სოციალური მედია, რომელიც ყოველ ადამიანს ინდივიდუალურად მორგებულ მსოფლმხედველობას თავაზობს, ბევრად უფრო ქმედითი და დამაჯერებელი, ვიდრე უხარისხოდ ნაბეჭდი სტალინის და ბრეჟნევის პერიოდში დაბეჭდილი გაზეთები. საბჭოეთში მოსახლეობის მომავალს ლამაზ უტოპისტურ სურათს უხატავდნენ. ადამიანებს ჯეროდათ, რომ მათზე უკეთეს სამყაროს აშენებდნენ, ვიდრე ის, რაშიც ცხოვრობდნენ. ამ სახელმწიფო კურსზე ყოველ ნაბიჯზე გაკრული იყო სურათები, რაზეც მიანიშნებდა მომღიმარი სახეები, ახალთახალი ტრაქტორები, თავდადებული მშრომელები, ქარხნები, რომლებიც ფოლადის რეკორდულ რაოდენობას უშვებდნენ და ყანები, სადაც ავარება ხორბლეული მოხავათ. თითეული ადამიანი ვალდებული იყო პროპაგანდის ნაწილი ყოფილიყო. დღევანდელ რუსეთში პროპაგანდა ამგვარ აქტიურ ფსევდოოპტიმისტურ თვალთმაქსობას აღარ მიმართავს. სახელმწიფოს აღარ სჭირდება აქტიური მოქალაქეები, მას აპათიური, ცინიკური, უგრძნობი ადამიანები სჭირდება. უკანასკნელი 20 წლის მანძილზე რუსეთის მოქალაქეთა უმრავლესობა ისე ცხოვრობდა და ისე ასრულებდა თავიანთ მოვალეობას, რეჟიმს ყურადღებას არ აქცევდა. იცოდნენ, რომ თუ კი პოლიტიკას არ შეეხებოდნენ და სოციალური ცხოვრებისგან განზე გადგებოდნენ, მაშინ არ გაიზიარებდნენ ანა პოლიტკოვსკაიას პეც, ან ალექსი ნავალნის, რომელიც მოწამლეს და შემდეგ დააპატიმრეს. კიდე უფრო მნიშვნელოვანი რაც არის, საბჭოთა რუსეთიდან კიდე უფრო მნიშვნელოვანი დღეს არავის არ სჯერა, რასაც ეუბნებიან ტელევიზიით. საბჭოთა რადიო და ტელევიზია იტყუებოდა, მაგრამ ამ ტყუილების დამაჯერებელ ფორმაში მოქცევას მაინც ცდილობდა. მათ დამამტკიცებული სამბუთები და მოწმობები მოყავდათ ხოლმე. მათ ყუშთა დანაშაულობა განისხებას იწვევდა, ხოლო პუტინის რუსეთის ჟურნალისტები და პოლიტიკოსები სხვა თამაშს თამაშობენ. ისინი გამუდმებით, ცალსახად, აშკარად ტყუიან. თავიანთი სიტყვების დამტკიცებით თავსაც კი არ იწუხებენ. მაგალითად, 2017 წელს, როცა მალაიზიური ავიალაინერი MH17 აფეთქდა, რუსულმა მედიამ ამას დუმილით როდი უპასუხა, არამედ რამდენიმე მეტნაკლება დამაჯერებელი ვერსია ქში გაახმოვანა და ყველას დაწყებული უკრაინიდან დამთავრებული ამერიკის ცენტრალურ სადაზვერვო უწყებით მზაკვრულ შეთქმულებაში ადანაშაულებდა, რომლის შედეგადაც ბორზე მყოფი 298 ადამიანი დაიღუპა და რომლის მიზანიც თითქოს და რუსეთის დისკრედიტაცია და ცილისწამება იყო. ამ სიცრუის ფოიერვერკების შემდეგ ისევ და ისევ აპათიაა. ამდენი ურთიერთსაპირისპირო განმარტების შემდეგ როგორ უნდა დაიჯერო რამე? იქნებ საერთოდ ყველაფერი ტყუილია. ადამიანებს აქვთ ესეთი განცდა. იქნებ არაფერი არ არის სიმართლე. საბჭოთისგან განსხვავებით დღევანდელი რუსული პროპაგანდა უტოპიას კი არ ქმნის, არამედ ყურადღებას მტრებზე ამახვილებს. რუსებს ძალზე ცოტა ინფორმაციას აწვდიან იმის შესახებ, თუ რა ხდება მათ ქალაქებსა და სოფლებში, ან თუნდაც მათ მეზობელ ქუჩაზე. ამის გამო მათ საბჭოთა მოქალაქეებისგან განსხვავებით სინამდვილესა და გამონაგონ შორის შექმნილი ობსტრულის გადალახვა არ უწევთ. ნაცვლად ამისა მათ უამბობენ იმ შორეული ადამიანების შესახებ, რომლებიც არასოდეს უნახავენ. მაგალითად, ამერიკა, ევროპის სხვადასხვა ქვეყნები, რომლებიც რუსოფობით არიან სავსენი, ჩატარდა 2014-2017 წლებში რუსული ტელევიზიების კვლევა, რომელმაც აჩვენა, რომ ევროპის შესახებ უარყოფითი ნიუსი გადის ყოველ დღეში 18 ჯერ,
საშუალოდ საზოგადოებრივ არხებზე. Მაგალითად, ხშირად გამონაგონ ამბებსაც სთავაზობენ ხოლმე მათ, მაგალითად გერმანიის ხელისუფლება ძალდატანებით არქმევს ოჯახებს ბავშვებს და გეიწყვილებს აშვილებს. Თუმცა სიმართლე ნარატივის გარკვეულ ჩარჩოებშია მოქცეული. Ამახალ ამბებს თუ დაუჭერებთ, ევროპის ქვეყნები ყოველდღიურ ცხოვრებას საშიში და უწესრიგოა. Ევროპელები სუსტები და უზნეობები არიან. ტერორიზმი მძინვარებს და მოსახლეობა მუდმივ შიში ცხოვრობს. Ევროკავშირი აგრესიულ ინტერვენტებად წარმოდგენილი, რომლებიც უკრაინას ხან ბირთვული ნარჩენების ნაგავსაყრელად აქცევენ, ხანაც თავს რუსოფობიურ პოლიტიკას ახვევენ თავს. Მიუხედავად აგრესისა და შიშისა, გაუთავებელი დრამისა, რომელიც რუსული ტელევიზიაზე ყოველ საღამოს თამაშდება, ბოლო დრომდე უკრაინას მაინც განსაკუთრებულ როლს ასრულებდა. Რუსული პროპაგანდის თანახმად, ეს ფიქციური ქვეყანა, რომელსაც არც ისტორია გააჩნია, არც სახელმწიფოებრიობა, რომელიც არაფერია სხვა თუ არა სამხრეთ-დასავლეთ რუსეთი. Თავისი თვით პუტინის სიტყვებია. Რუსული ისტორიის, კულტურისა და სულიერი სივრცის განუყოფელი ნაწილი. Მეტიც, ეს უკანონო სახელმწიფო რუსეთის ამერიკელმა და ევროპელმა ზნედაცემულმა მტრებმა შეაიარაღეს და მტრულ ანტირუსეთად აქციეს. პუტინის თქმით, უკრაინა მთლად გარეშე ძალების მიერ იმართება და არსებითად მარიონეტული რეჟიმის მქონე კოლონია. უკაცრავად. Მადლობა. ერთი წუთით. Ეს არის მარიონეტული იმის დიახ, სინამდვილეში პუტინი თავად ცდილობს აქციოს ის მარიონეტულ სახელმწიფოს. Რადგანაც კაგების გავლენის ქვეშ მყოფი მისი წარმოსახვა არ უშვებს დამოუკიდებელი პოლიტიკის საზოგადოებრივ ინიციატივისა და თავისუფალი აზრის შესაძლებლობას. პუტინის რუსული ტელევიზიისა და დღეს უკვე რუსი მოსახლეობის უმრავლესობის რიტორიკით უკრაინელებს საკუთარი აზრის უფლება არ გააჩნიათ. მათ არ შეუძლიათ დამოუკიდებელი არჩევნების გაკეთება, არ შეუძლიათ თვითონ აირჩიონ საკუთარი მთავრობა. ისინი ადამიანებიც კი არ არიან, ისინი ნაცისტები არიან. Ამიტომ კულაკების მსგავსად ისინიც დაუფიქრებლად დაუნანებლად უნდა განადგურდნენ. დღეს სწორედ ეს ხდება სამწუხაროდ. Უნდა შევნიშნოთ, რომ გენოციდურ მეტყველებასა და გენოციდურ ქმედებას შორის კავშირი არც ავტომატურია და არც წინ პროგნოზირებადი. ადამიანებმა შეიძლება ერთმანეთი დაამცირონ, შეურაცხყონ, ერთურ სიტყვებით დაემუქრონ, მაგრამ ერთმანეთი მაინც არ დახოცონ. Და თუმცა მასობრივი სიძულვილის გამონათქვამს აუცილებლად როდი მოჰყვება მასობრივი ჟლეტა, ისიც მართალია, რომ მასობრივი ჟლეტა ასეთი გამონათქვამების გარეშე არასოდეს მომხდარა. Რეტროსპექტივაში შეიძლება ითქვას, რომ ვლადიმერ პუტინის მიერ შექმნილი პროპაგანდისტული მანქანა, დაწყებული რუხკოსტუმიანი აპარატჩიკებისა და ჯარის პოლკოვნიკებით დამთავრებული, მოხდენილად ჩაცმული და დავარცხნილი ტელეწამყვანი ქალებით, იდეალურად ასრულებს მასობრივი მკვლელობებისა და რუსი ხალხისგან მათი დამალვის ამოცანას. თუმცა წინასწარვე იცოდნენ, რომ ანტირუსეთის არარსებული სახელმწიფოს მოქალაქების ნაცების განადგურება სიბრალულს არ გამოიწვევდა იმ აუდიტორიაში, რომელიც შეჩვეულია ყველაფერ სკეპტიკურად და ცინიკურად შეხედოს, განსაკუთრებით ამერიკისა და ევროპის უკრაინელ მარიონეტებს. Ომის პირველივე დღეებიდან ნათელი იყო, რომ რუს სამხედროებს მილიონობით უკრაინელი ადამიანის დახოცვა, დასახიჩრება და უსახლკარო დატოვება ჰქონდათ განზრახული. ისტორია სხვა მასობრივი თავდასხმებით ახსოვს. მოკავშირეთა მიერ დრეზდენის დაბომბვა, გერმანიის მიერ კოვენტრის დაბომბვა, თუ ჰიროშიმასა და ნაგასაკის ტრაგედია, მაგრამ ეს ყოველივე მრავალწლიანი ევროპული კონფლიქტის ისტორიაში უსასტიკესი ომის დასასრულს მოხდა. ამის საპირისპიროდ მარიუპოლის ნგრევა და მისი მოსახლეობის ჟლეტა უმიზეზოდ დაწყებული კონფლიქტის პირველივე დღეებში დაიწყო და ერთადერთ მიზეზს ამ რუსულენოვანი ქალაქის დაცარიელებას ისახავდა. განადგურდა 90%-ზე მეტი ინდუსტრიული ობიექტები და ინფრასტრუქტურა, რომელიც სხვა დამპყრობელი ჯარი თავის სასარგებლოდ შეინარჩუნებდა. საცხოვრებელ კორპუსებთან, სკოლებთან, საავადმყოფოებთან ერთად მიწასთან იქნა გასწორებული საცხოვრებელი სახლები. გაჩაღებული ბრძოლის პერიოდში სამოქალაქო მოსახლეობა ქალაქში აღმოჩნდა დამწყვდეული საკვების, წყლის, მედიკამენტების გარეშე. მამაკაცები, ქალები და ბავშვები შიმშილითა და უწყლობით იხოცებოდნენ. Ვინც გაქცევას ცდილობდა, ესროდნენ. Ვინც აუცილებელი საგნების შემოტანას ცდილობდა, მათაც ესროდნენ. დახოცილ უკრაინელ მოქალაქეთა და რუს სამხედროთა გვამები ქუჩაში ეყარა.
Mașinați că, rodesați eșem zarau de nașaul, telim soplio swalt in chaidines. Drez rodesați scola pe telecamere bia pixireps, titel mobilului fotocamere tahciorului. Rusa discheli supleba mainz muacherha, tavisi halchis can simatle daimala. Isetive rogor stalinurt, isetive rogor stalinurt arsuși, amistuis propagandis ena moișuelia. Rusul media și imasrat chteba tavdasfak iara samhedro spec operația e zodeba. Momhtari ucrainil ta masobrim klelobat kiara, ruset izmier ucanunut dakabuli aghmosavlet ucrainis mosakhleobis datsvadaris sheratskhuli. Omis dacxebis tsinadgebshi Putinva gaimiora 10 tslis tsinadeli propagandistuli gamonatkvami dasavletis veragobis shesakheb da rusebis umravlesobistvis natsionalurde gasagebiena gamoiqena. Isini chveni traditsiuli faseulobebis ganadgurebas da chvenshi tavianti qalbi faseulobebis danergvas tsiloben. Romlebi ჩვენ საზოგადოებას შიგნიდან დაშლის. Ეს ის შეხედულებებია, რომლებიც მათ თავიანთ ქვეყანაში ძალადობრივად დანერგეს და რომლებსაც საზოგადოება დეგრადაციისა და უზნეობისკენ მიჰყავს, რადგან ეს შეხედულებები ადამიანის ბუნებას ეწინააღმდეგება. Duke შიმშილი აუცილებელი იყო იმ საფრთხესთან საბრძოლად, რასაც კულაკები შეადგენდნენ. Ეს ომი აუცილებელია დემოკრატიული სამყაროს ყალბი ფასეულობებით შექმნილი საფრთხის თავიდან დასაცავად. Მათთვის, ვინც მარიუპოლის ნგრევის გამო თუნდაც მცირე ცინდისის კენჯანს განიცდის, მარტივი გამართლება მოიძებნება. Მარიუპოლი უბრალოდ მცირე ნაწილი იყო იმ საფრთხისა, რომელიც რუსეთის არსებობას ემუქრებოდა და რომლის მოსპობაც ადრე თუ გვიან აუცილებელია. Adres tu gândești că n-ai dure boli cam. Gamartele va moiți zbuna matuisat, suncesa zua Mariupoltan nangreu bis potos mokrat fali. Od 28 martie, rusătis televiziam gând moșta dronit gând dure boli cadre. Suncesa zua CNN mopara. Magram națul să cutari din nașaului să gheare bisa. Mates nangreva ucrainelebs gând abrales. Ertert mateleț am pon macalma dar dianic ioti gag eta am cadre bis comentare. Შემზარავი სურათია. Უკრაინელი ნაციონალისტები იმეორებდნენ, რომ ქვას-ქვაზე არ დატოვებდნენ. Რუსეთის თავდაცვის მინისტრმა რადიკალური სამხედრო დაჯგუფება აზოვი მარიუპოლის და დრამატული თეატრის აფეთქებაში დაადანაშაულა, სადაც ასობით ბავშვი იყო შეფარებული. Რაში უნდა დასჭირებოდა უკრაინელ რადიკალურ პატრიოტებს უკრაინელი ბავშვების დახოცვა? Ესეც ისევე როგორც მრავალი სხვა რამ არავის განუმარტავს. Ai care arăpere să arăsos când martăven. Rusii sa televiziu analitic o să bie gata să le biarie. Cu ala persim tiri de ce ușe itanon. Rusii sa arăpere da zostă bie snobili. Cu ala arts minme sta de nașaule băși sa zlebeli. Și sa zoa naționaliste ma da angrijes Mariupol. Și sa zoa ara. Da zostă bie arkete ba. Da și sa pamsat arts da nașau adam nașau iat snobili. Მსგავსი მეთოდები დღემდე მოქმედებს. Დღესაც კი როდესაც მობილიზაცია გამოცხადებული რუსეთის საზოგადოება მეწილად დუმს და დამნაშავის უმეტესობა თავი მართლად მიაჩნიათ. Რუსი ჯარისკაცების ოჯახებთან სატელეფონო საუბრების გასაჯაროება ისინი ჩვეულებრივ სიმბარათებს იყენებენ, ამიტომ მათი მოსმენა არის ძალიან ადვილი. Აჩვენა, რომ ისინი უკრაინელთა მიმართ სიძულვისგან ისწიან. Ერთი ჯარისკაცი ხალსეუბნება: მანქანაში დავცხრილე, დავხოცე ეს ნაბიჭვარი. ქალი პასუხობს: მთავარი შენ გადარჩე, მაგაცი ახია, მაგ ნარკომან ნაცებზე. Საუბრობენ იმაზე, თუ როგორ იპარავენ ტელევიზორებს, სვამენ კონიაკს და ხალხს ტყეში ხვრეტენ. მსხვერპლი თუნდაც თავისიანი არ ეცოდებათ. Პრეზიდენტმა ზელენსკიმ ერთ-ერთ ინტერვიუში გაოცებაც კი გამოთქვა იმის გამო, რომ რუსი ჯარისკაცები მათივე დაყოფილ თანამოქალაქეებსაც არინდობენ, გასახოვად უკრაინელებს ნაგვის ტომრებს აძლევენ, გარდაცვლილ ძაღლსაც თუ კატასაც კი მეტ პატივისცემით ეპყრობიან, ვიდრე ისინი ერთმანეთს. Ეს არ არის ძალადობის ენთუზიაზმი, ეს არის ძალადობისა და უზნეობის მიმართ გულგრილობა. Რუსეთის მთავრობის მცდელობამ ზეთ კამპანიის მეშვეობით ომისთვის აუცილებელი ცოტაოდენი პატრიოტული სულისკვეთება მაინც შეექმნა, როგორც ჩანს უშედეგო აღმოჩნდა. ეს სიმბოლო მხოლოდ ოფიციალურ მედიაში არსებობს და არარეალურ ცხოვრებაში. Რუსი მოქალაქეები და რუსი სამხედროები ომს იმიტომ დაეთანხმნენ, რომ საკუთარი ისტორიის გაკვეთილება მათთვის უკვალოდ ჩაიარა, რადგან უკრაინისა და შიმშილის გულაგისა და 1937-18 წლების ტერორის გააზრება და მონანიება არ მომხდარა. Არ ყოფილა ისეთი წამი, რომ დამნაშავეებს სინანული გამოეთქვათ. კოპელეევი და კრავჩენკოები უმცირესობაში აღმოჩნდნენ და გულგრირობის უსაზღვრო ოკეანეში მხოლოდ ციცქნა ტალღებს ქმნიდნენ.
ისინი ადამიანები არ არიან, ნაძირალა კულაკები არიან. გახსოვთ ხო ეს ფრაზა? ეს ცოდნა ამშვიდებდა იმ საბჭოთა მოქალაქეებს, ვინც სიმართლე იცოდა. დანარჩენთა უმრავლესობას სიმართლის გაგება არც უცდია. Ucrainași გამართული ომის სწორედ იმის შედეგია. Aman კიდევ ერთხელ უნდა შეგვახსენოს, რომ ისტორიის გაკვეთილებს ათვისება აუცილებელია. Იყო, არის და იქნება. Როგორც დღეს, ისე შორეულ დიდი მადლობა. Ბოდის მოგიხდით ტექნიკური სირთულეების გამო. Ღრმა ანალიზისთვის, განსაკუთრებულად ისტორიული წიახლებისთვის, მე იმედი მაქვს, რომ თქვენ ცოტა მეტი დრო გაქვთ და რადგან ტექნიკური პრობლემები ქონდა და დაგვიგვიანდა დაწყება, მაინც მოახერხებთ, რომ უპასუხოთ ჩვენს რამდენიმე შეკითხვას. Ერთი ასეთი შეკითხვა მინდა დაგისვათ. თქვენ პოლონეთის მოქალაქეობაც გაქვთ და პოლონეთში ცხოვრობთ. Მე სადღაც თებერვლის დასაწყისში, ანუ სანამ დაიწყებოდა ომი უკრაინაში, მოგისმინეთ ერთ გერმანულ გადაცემაში, სადაც თქვენ აღნიშნეთ, რომ პროცესებს აკვირდებით როგორც ამერიკელი და ამავდროულად როგორც ევროპელი. Მინდა კითხოთ, განდა გეოგრაფიული მანძილისა, რა განსხვავება ამ ორ ხედვას შორის? In some ways the views are this რაღაც კუთხით ერთნაირია შეხედულებები. ისტორიულად ისტორიკოსებიც ხედავენ ერთნაირად ამ ომს და მე ვფიქრობ, რომ უკრაინის ომი გაცილებით უფრო ახლოს იგრძნობა და გაცილებით უფრო ნაცნობია ჩვენთვის. მაგათაც როდესაც პოლონელებმა როდესაც დაინახეს რუსული ტანკი მიმავალი უკრაინის მინდვრებისკენ, რა თქმა უნდა, მათ გაახსენდა საკუთარი ომი რუსეთის წინააღმდეგ, უცებ მოახდინეს იდენტიფიცირება. Და რა თქმა უნდა, ის პირველივე წუთებიდან მათ გამოავლინეს დიდი ინიციატივა, დახმარებოდნენ უკრაინას ამ ომში, რომ ეპოვათ თავშესაფარი პოლონეთში. Იმიტომ რომ მათთვის ეს ისტორია იყო ნაცნობი. ამერიკელებისთვის ეს ცოტა უფრო დისტანციური, უფრო შორი პერსპექტივა, მაგრამ ვფიქრობ, რომ მაინც საბედნიეროდ ისინი არის ვაშინგტონში, არის ის თაობა, რომლებსაც აქვთ განცდა, რომ ამერიკა იცავს დემოკრატიას და იცავს სტაბილურობის იდეას ევროპაში. ამერიკის პრეზიდენტი, რომელსაც ესმის საზღვრების მნიშვნელობა. Da, რატომ არის ეს საშინელი პრეცედენტი, რომ რუსეთის მხრიდან შეიჭრას უკრაინის სუვერენულ ტერიტორიაზე. Ამ შემთხვევაში ისინი ერთ დასუნამდე მიდიან. Ეს ნიშნავს, რომ ისინი ორივე ეხმარებიან, ისინი ხვდებიან, რომ მას სჭირდებათ სამხედრო დახმარება, მას სჭირდებათ ძალიან გრძელვადიანი დახმარება დასავლეთ დემოკრატიული ქვეყნებიდან. Რომ 2014 წელს თქვენ გააკრიტიკეთ დასავლეთის პოზიცია რუსეთის მიერ ყირიმის ანექსიასთან დაკავშირებით. Ძალიან დიდხანს დასავლეთს ჰქონდა ილუზია, რომ რუსეთი შეიძლებოდა გამხდარიყო დემოკრატიული სახელმწიფო, გამხდარიყო სრულუფლებიანი წევრი საერთაშორისო თანამეგობრობის და გამხდარიყო დასავლური სახელმწიფო. Ალბათ ეს ილუზია ახლა დღეს არავის აღარ აქვს. Და მაინც რატო მოხდა ისე, რომ მიუხედავად ყველაფერი იმისა, რაც თქვენ ჩამოთვალეთ, თქვენ ახსენეთ ასევე ომი საქართველოში 2008 წელს, ყირიმის ანექსია 2014 წელში, მაინც არ სჯეროდა დასავლეთს და განსაკუთრებით ევროპელ ლიდერებს, რომ პუტინი ამ ომს დაიწყებდა? So people like the world
ხალხს მოსწონთ სამყარო როგორიც არის და მათ არ მოსწონთ იდეა რომ ყველაფერი იცვლება. ხო და ის ურთიერთობა რაც ჰქონდა ევროპას რუსეთთან იყო კომფორტული მათთვის და მე არ ფიქრობ რომ აქ რა თქმა უნდა არ იყო მხოლოდ მშვიდობის ელემენტი, აქვე იყო რა თქმა უნდა მომგებიანი პირობებიც ასევე. ჩვენ მაგალითად ჰქონდა სავაჭრო ურთიერთობები და ეს ძალიან კომფორტული იყო, რომ არ შეცვლილიყო სიტუაცია არც ჩვენ შორის. არავის არ ჰქონდა იმის სურვილი, რომ ეს ეკონომიკური ურთიერთობები დაგვერღვია. Da, ასევე გვჭირდებოდა ეკონომიკურ იდეას ჭირდება აუცილებლად სტაბილურობა. Თუმცა უკრაინელი ხალხისთვის მიუღებელი იყო აბსოლუტურად ეს, ხო, ძალიან ხშირად ისინი თავს იმართლებდნენ თითქოს რომ აი საქართველო ძალიან შორს არის, ყირიმი განსაკუთრებულია, აი ეს ხშირად ევროპელები ამ ისინი ძალიან ხშირად ისინი ყვებოდნენ იმაზე, რატომ იყო ეს გამონაკლისი შემთხვევები. თუმცა მე ვფიქრობ, რომ როცა პირველად თებერვალში ომი დაიწყო უკრაინაში, ძალიან ბევრი ადამიანმა შეიცვალა აზრი, განსაკუთრებით გერმანიაში, ასევე საფრანგეთში, ავსტრიაში, ბრიტანეთში და ნებისმიერ სხვა ქვეყანაში. და დიახ, დიდი ცვლილებები მოხდა მათ შეხედულებებში და კონკრეტული დასკვნები გამოიტანეს მათ. ვფიქრობ, რომ თითეული ევროპული ქვეყნის შიგნით არსებობს ხშირად დაპირისპირება, ანუ ზოგი ძალიან ხშირად ერთმანეთს უპირისპირდებიან. თუმცა ახლა მათ სჭირდებათ განსხვავებული მიდგომა რუსეთთან და განსხვავებული მიდგომა თავისუფლების დაცვასთან და ეკონომიკის. მე ახლა რასაკვირველია, არ შევუდგები ამ კატასტროფის აღწერას, იმიტომ რომ ეს ყველა ამ დარბაზში ძალიან კარგად იცის, მაგრამ ბოლო დღეებში განსაკუთრებით სწრაფად ვითარდება მოვლენები. რუსეთმა დააკანონა უკრაინის 4 ერთეულის ადმინისტრაციული ერთეულის ანექსია. უკრაინამ გააკეთა განაცხადი ნატოს წევრობაზე. პუტინმა გაიმეორა ბირთვული იარაღის გამოყენების მუქარა. თქვენი აზრით, ახალ ფაზაში ხომ არ გადავიდა ეს ომი? მე ვფიქრობ, რომ ნამდვილად ვართ ახალ ფაზაში ომის. თუმცა ის გამოწვეული იყო უკრაინის გამარჯვებით რამდენიმე კვირის წინ, როდესაც უკრაინის ჯარმა დაიბრუნა რამდენიმე მიწა, რომელიც მათ გადაინაცვლეს სამხრეთისკენ და ასევე როდესაც გათავისუფლეს ძალიან და ეს იყო შოკი, დიდი შოკი მოსკოვისთვის. Da, პირველად დაიწყო პუტინმა იმაზე ფიქრი, რომ ის აგებდა, რომ ის მიხვდა, რომ უკრაინელები უფრო უკეთესად არიან აღჭურვილები, უფრო მეტი მოტივაცია და ეს იყო მისი პანიკური რეაქცია, მისი პანიკური მობილიზაცია, რომელიც იყო ძალიან მნიშვნელოვანი მომენტი მისთვის. იმიტომ რომ უმეტესი რუსი არის აპათიური, ისინი მათ არ აქვთ თანაგანცდა. მათ და პუტინისთვის ეს ძალიან მომგებიანი, როდესაც ადამიანები რჩებიან გულგრილები. თუმცა ეხა სჭირდება უკვე მებრძოლები ამ ომში. და რა თქმა უნდა, ეს უკვე შეცვლის ყველაფერს. ეს იყო პირველი ნიშანი, მობილიზაცია იყო პირველი ნიშანი პანიკისა, ასევე ანექსაციის დაკანონება იყო ასევე მეორე ნიშანი ამ პანიკის გამოვლინების.
მთელი შოუ იყო აბსოლუტურად ყალბი. ყველა ხედავდა ამას, რუსებიც კი უკვე. ანუ ცდილობს რომ შეაშინოს დასავლეთი, შეაშინოს უკრაინელები და წინ წაიწიოს აღმოსავლეთ უკრაინისკენ. ამ დრომდე ის წარუმატებლობას განიცდის. როდესაც მას კითხეს რა არის ახალი საზღვრები, ახალი საზღვრები რუსეთსა, მან ვერც კი უპასუხა, რუსა კრემლის ერთ-ერთ დეპუტატს შეკითხვა და უსმეს და ეს იყო მისთვის. თუმცა ამას ჯერ კიდევ არ აქვს ისეთი ეფექტი. ნამდვილი დინამიკა ომისა არის, რომ უკრაინელები იღებენ, უკრაინელები წინ მიწევენ, ხოლო ამას რუსები ცდილობენ მაქსიმალურად ამ ყველაფრის ახსნას და ამაში ძალიან ირევიან და ეს არის ფაქტიურად გარდამტეხი მომენტი ომისთვის. აქ ერთი რამ არის კიდევ ძალიან საინტერესო. ჩვენ ყველანი გავხდით მოწმეები უკრაინელი ხალხის და უკრაინის ხელმძღვანელობის უდიდესი სიმამაცის, რასაც როგორც ჩანს არავინ არ ელოდა, რომ ამდენი ხანი გაძლებდა უკრაინა, შეეწინააღმდეგებოდა მტერს და მიაღწევდა კიდევაც გარკვეულ წარმატებებს, რომლის შესახებაც პრეზიდენტი ზელენსკი, როგორც თქვენც აღნიშნეთ, ბოლო დღეებში გვამცნობს. უკრაინელმა ხალხმა მსოფლიოს აჩვენა, რომ სამშობლოს დაცვა არის უმაღლესი ღირებულება. მათ პირისპირ უდგას ჯარი, თქვენ ესეც აღნიშნეთ, რომელიც არის დემოტივირებული, რომელიც არის დემორალიზირებული, რომელმაც არ იცის რატომ იბრძვის, რომელსაც არ აქვს იდეა, არ გააჩნია მოტივაცია. ხომ არ არის ეს ფსიქოლოგიური ფაქტორი ასევე ძალიან მნიშვნელოვანი ამ გარდამტეხი პერიოდისთვის, ამ ომში? და ამის გამო ხომ არ არის მოსალოდნელი, რომ კუთხეში მიმწყდეული პუტინი მართლაც რეალობაში მოიყვანს თავის მუქარას და გამოიყენებს ბირთვულ იარაღს? უპირველესად, რა თქმა უნდა, ფსიქოლოგია, თქვენ მართალი ხართ, ძალიან მნიშვნელოვანია ფსიქოლოგია. ამ შემთხვევაში მე ვიყავი ვაშინგტონში რამდენიმე კვირის წინ, ადრე ომამდე, და ყველა, ვინც იყო ექსპერტი რუსული სამხედრო ძალებისა, ისინი ამბობდნენ, რომ აი ნახეთ, როგორი ტანკები ყავთ მათ, როგორი საჯარისო შენაერთები ყავთ მათ, სჯეროდათ, რომ რუსები მოიგებდნენ. მაგრამ ის, რაც არ გაითვალისწინეს მათ, ეს იყო ფსიქოლოგიური განსხვავების სწორედ. უკრაინელებს მაიციან, რომ მათი არსებობისთვის იბრძვიან, მათი ერისთვის, მათი თავისუფლებისთვის და იმ ქვეყანაში ცხოვრებისთვის იბრძვიან, რომელსაც უნდათ რომ იცხოვრონ. და ეს არის უზარმაზარი ფაქტორი, რასაც ვერიგებდნენ თავიდან ბევრი ადამიანი. თქვენ აბსოლუტურად მართალი ხართ, რომ პუტინი აგებს. მე არ მინდა რომ დავაკნინო ამის საფრთხე, ან დავშევამციო. ის აგებს და რა თქმა უნდა, მისთვის ამ ომის წაგება ნიშნავს მისი ლეგიტიმურობის დაკარგვას, ასე რომ ეს არის ძალიან დიდ ფსონსდებს ამ ომზე. ის იყენებს ძალიან თავის ყველა კავშირს ევროპასა და ამერიკაში, თავის ეკონომიკურ ნაბიჯებს დგამს, უზარმაზარ ფსონსდებს, როგორც ვთქვით, და თუ კი ის წააგებს, ეს იქნება მისი ლეგიტიმურობის დამთავრება და მერე წამოჭრება ალბათ საკითხი, თუ ის წააგებს, დარჩება თუ არა ის რუსეთის ლიდერად. ამიტომაც ეშინია ბევრ ადამიანს, რომ ის გამოიყენებს ბირთვულ იარაღს, ან რაიმე სხვა ტიპის ძალიან საშიში იარაღს. კიდევ ერთხელ მე არ შემიძლია ვიწინასწარმეტყველომია, არ ვიცი, ვერ წავიკითხავ მის აზრებს, თუმცა პუტინი ძალიან დიდი ხანი ელაპარაკობს ამ იარაღის გამოყენებაზე და ჩვენ კალინინგრადში გამოყენებაზე, პოლონეთში, გერმანიაში გამოყენებაზე. ეს
ის შემოწმებებსაც კი აკეთებდა, ნატო აკვირდებოდა ამ საწვრთნელ ვარჯიშებს, გამოცდებს, იმისთვის რომ დაეშინებინა ხალხი, თუმცა იმიტომ რომ რეალურად ხალხის დაშინება გაცილებით უფრო მომგებიანია ვიდრე ამ იარაღის გამოყენება, თუმცა რა იქნება ამის შედეგი, ის ფასი, რომელსაც ის გადაიხდის, ეს იქნება შეუფასებელი. რა თქმა უნდა, ნატოსგან იქნება დაუყოვნებელი მყისიერი პასუხი და ჩვენ არ ვიცით, რა შეიძლება მოყვეს ამას, მაგრამ ამას მოყვება მყისიერი სამხედრო პასუხი, ეს შეიძლება შეიძლება ეს იყოს საჰაერო შეტევა, შეიძლება ეს იყოს საზღვაო შეტევა. და რას მოიგებს ამით? არ ამგონია, მხოლოდ იმიტომ, რომ მოიგოს ომი უკრაინაში, არ ამგონია. იმიტომ რომ ეს ნგრევას გამოიწვევს ძალიან სერიოზულს. თუ კი ვინმე ლოგიკურად ფიქრობს, მის ირგვლივ, ისინი ხვდებიან, რომ თუ კი ისინი გამოიყენებენ ამ იარაღს, ეს იქნება ისტერია და ეს იქნება უკვე შიშის ახალი ტალღა და მისთვის ძალიან გაცილებით მომგებიანია უბრალოდ დაემუქროს ხალხს, ვიდრე გამოიყენოს იარაღი რეალურად. რა თქმა უნდა, მე არ შემიძლია დაზუსტებით თქვა რამე ან დაგპირდეთ რამეს, თუმცა ასე ვფიქრობ. კვაში აღწერეთ რუსეთის საზოგადოება და მას უწოდეთ უემოციო, აპათიური, გულგრილით. ისაუბრეთ პროპაგანდაზე და მის გავლენაზე და ისაუბრეთ აგრეთვე ისტორიის არცოდნაზე, არგაგებაზე და სწორი დასკვნების ვერ გამოტანაზე. იმის თაობაზე, რომ დასავლეთისგან რუსეთი ისევ ცდილობს, რომ შექმნას მტრის ხატი, არ აღიარებს უკრაინას როგორც სახელმწიფო, საერთოდ ართმევს მას არსებობის უფლებას და მიიჩნევს თავისი კულტურული, ისტორიული სასულიერო სივრცის ნაწილად. თქვენ ასე აღწერეთ რუსეთის მოსახლეობა, რუსული საზოგადოება. რა სიტყოდით პოლიტიკურ ელიტაზე? ნუ თუ არავინ არ არსებობს პუტინის გარემოცვაში, რომელიც გაბედავდა და გამოთქვამდა სახ აზრს. სხვათაშორის ამ კითხვას რომ გისვამთ, მახსენდება ნარიშკინი ომის დაწყებამდე იმ ცნობილ სხდომაზე, როგორ იდგა აკანკალებული პუტინის წინაშე და როგორ ვერ მოუყარა თავი სათქმელს. მაგრამ პოლიტიკური ელიტა, მისი გარემოცვა, ნუ თუ არავინ არ არსებობს, ვისაც შეუძლია სიმართლის თქმა. სამწუხაროდ პუტინი არ მე არ მიზიარებს, ვინ არიან მისი მეგობრები, ასე რომ ასეთ კითხვებს, ამ კითხვაზე პასუხი გამიჭირდება, თუმცა რაც ვიცით, ის არის, რომ მობილიზაცია, გადაწყვეტილება, რომ საჯარო შენარჩუნებები გადაეტყორცნა ფრონტის ხაზზე და მილიტარისტი ადამიანებისთვის რაღაც დაევალებინათ სოციალურ ქსელებში, გამოეპოსტათ ხოლმე ამის თაობაზე. ჩვენ ვიცით ასევე, რომ ბევრი ადამიანი ძალიან გაბრაზებულია ომის გამო და ზოგიერთ მათგანს ძალიან უცნაური შემთხვევები დაემართა, ზოგი გადავარდა ფანჯრიდან და ასე შემდეგ. ასე რომ ძალიან მაღალ ეშელონებში რა დიალოგებს აქვს ადგილი მათ შესახებას ეცოდინება, რა თქმა უნდა, პუტინს. მან იცის, რომ ყველა არ უჭერს მხარს და რა თქმა უნდა იცის, რომ საით მიდის, თუმცა უფრო საინტერესო საკითხია, რომელიც ასევე ძალიან რთულია გავცეთ პასუხი. არის კი ვინმე მის გარემოცვაში, ვისაც შეუძლია მისი გაჩერება. ან თავიდან აიცილოს მისი ნაბიჯები, ან ჩამოაშოროს ის მართველობას. ჩვენ არამხოლოდ ის ვიცით, ვინ შეუძლია ჩაანაცვლოს ეს ადამიანი, ან როგორ მოხდება მისი
არჩევა, ანუ ახალი ლიდერის არჩევა როგორ მოხდება. არ არსებობს მათთან რაიმე პოლიტიკა, არ არსებობს რაიმე პოლიტიკური ცენტრალური კომიტეტი, ყველა ტიპის ინსტიტუცია, რომელიც ოდესღაც თუნდაც საბჭოთა კავშირში რაღაც ლიდერობის ინსტიტუციას წარმოადგენდა, დღეს ყველაფერი რუსეთში განადგურებულია ფაქტიურად და რაც არ უნდა მოხდეს, საკმაოდ უცნაური შეიძლება იყოს. Da, moulodneli. Și leba i-o să le-am moulodneli, da, strapi, trileba în ahod. Imitorom, rusati sa hamci pos bune, bam, tot asta le-am mshroeva dia, da, le-am brutaluria, se vede, și leba, da, le-am nebismirma șoc, ma, da, le-am advila diconios gavlena. Și ne trom Putin i reagire, psalis demonstrire baze, da, ara mula para gebebse. Tu da sa vlece kneba ertiani poziția. Tu Ucraina smiat odeben, sakmarista, satanado, șeiara rebas. Tu mohteba rusetis sruli izolația. Erti situit politicuri da, samhedro zalis, ide vupro aškara demonstrireba. Tkveni azrit, rodis da am taureps Putini am oms. Rodis da tkeba estro. My view, ჩემი შეხედულება ამ ომზე არის, რომ ის მხოლოდ იმ შემთხვევაში დამთავრდება, თუ კი როცა პუტინი ან ვიღაც, ვინც მას ჩაანაცვლებს, გაიგებს, რომ ეს ომი შეცდომა იყო. Და ეს ძალიან მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ ახლა დასავლეთ ევროპაში და შეერთებულ შტატებში და ყველგან ინდოეთშიც მაგალითად ძალიან ბევრი ადამიანი დიახ მოუწოდებს მოგლაპარაკებებისკენ, ყველას უნდა რომ იყოს, ყველას უნდა რომ იყოს მშვიდობა და უკრაინელებზე მეტად არავის არ უნდა რომ იყოს მშვიდობა, თუმცა ეხლა მოუწოდოთ მათ მოლაპარაკებებზე, იქნება შეცდომა, იმიტომ რომ ის, რასაც ის გაყინავს კონფლიქტს, მისცემს უფლებას რუსეთს, რომ იყოს მშვიდად და მოემზადოს შემდგომი და დაპირისპირებისთვის. Da, ხო, ან მხოლოდ იმ შემთხვევაში იქნება მოლაპარაკებები მისაღებები, თუკი იქნება, როდესაც უკრაინა გახდება ის ადგილი და ის ქვეყანა, სადაც ადამიანები მშვიდად იცხოვრებენ. ამიტომაც მე მინდა რომ და მე ვიმედოვნებ, რომ გააგრძელებენ დასავლეთის ქვეყნები ბრძოლას, სუ ბოლომდე მიყვებიან და ბოლო იქნება მაშინ, როდესაც ყველა რუსული შაზერისო შენაერთები დატოვებენ, მას შემდეგ რაც შევიდა თებერვალში, 2014 წელს შესული საჯარისო შენაერთების კი ატოვებენ უკრაინას. მაშინ როდესაც რუსეთი გაიაზრებს, რომ ის ვერ მოიგებს ამ ომს და როდესაც პუტინი გაიაზრებს, რომ მან უკვე წააგო, მხოლოდ ამ შემთხვევაში შეწყდება ომი. მე რა თქმა უნდა არ შემიძლია ამის წინასწარ განჭრეტა. მე არ ვიცი როდის გადაწყვეტს ის ამას მენტალურად ან სამხედრო შეხედულებით. როდესაც მე ამას წერ და ვამბობ ვაშინგტონში ან ლონდონში, თავთუ ბერლინში, რომელსაც მომავალ კვირას მაქვს იქ შეხვედრა, მე ყოველთვის აი ამას ვაჟღერებ ხოლმე, იმიტომ რომ ძალიან მნიშვნელოვანია, რომ უნდა გავიგოთ მხოლოდ იმ შემთხვევაში დამთავრდება, როდესაც რუსეთი წააგებს ამ ომს. Dar rusetii gai azreps, rom tchelachla ageba sabchota imperis, esaris pirorikshi katastrofa rusebistuis. Ucrainas ძალიან რეალური შანსი აქვს მალე გახდეს ევროკავშირის წევრი. უკრაინამ გააკეთა განაცხადი ნატოს წევრობაზე და ამ განაცხადს ძალიან ბევრმა ქვეყანამ, განსაკუთრებით აღმოსავლეთ ევროპაში, დაუჭირა მხარი. Როგორ ხედავთ უკრაინის მომავალს და თვითონ უკრაინამ რა უნდა გააკეთოს ომის დამთავრების შემდეგ იმისათვის, რომ მიაღწიოს ამ მიზნებს? Მე რა თქმა უნდა მჯერა რომ უკრაინა იქნება ნატოში და ევროკავშირში და მე მჯერა რომ ნატოში უფრო მალე გაწევრიანდება, იმიტომ რომ
განსაკუთრებული ურთიერთობები ჩამ ექნება ან ან გახდება წევრი ან ექნება განსაკუთრებული ურთიერთობები, არ ვიცით, ამას არ აქვს მნიშვნელობა. ეს არის ერთადერთი, როცა უკრაინა იტყვის, რომ გააგრძელებს აღმშენებლობას, განვითარებას, როცაც დაბრუნდებიან უკრაინელები უკან სახლში. და საკმაოდ დიახ, ჩვენ უკვე უკრაინამ გვაჩვენა მაგალითი, რომ მათ შეუძლიათ ნამდვილად იბრძონონ და იყონ ნატოს წევრები. ეს არის დღესდღეობით ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი არმია და ის შეიძლება გახდეს ნატოს ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი ჯარი. ჩვენ დავინახეთ, რომ მათ შეუძლიათ ბრძოლა, მათ შეუძლიათ გაძლება, შეიძლება ბრიტანელებზე და ფრანგებზე უკეთაც კი. თუმცა ეს უნდა ასევე მათთვის შანსია ევროპის ევროკავშირის ქვეყნებში გაწევრიანების, თუმცა ეს უფრო რთული პროცესია, იმიტომ რომ ძალიან ბევრ საკანონმდებლო და სხვა ცვლილებებს მოითხოვს, თუმცა არც ეს არ არის ძალიან შორს მათგან. რამდენიმე კვირის წინ მე ვიყავი ლისაბონში, პორტუგალიაში, და მე ძალიან ხანგრძლივი დიალოგი მქონდა პორტუგალიელ პოლიტიკოსებთან და თქვენ, რომ ჩვენ ძალიან პატარა ძალიან შორი ქვეყანა ვართ, ამბობდა. ისინი ძალიან დიდები არიან, აღმოსავლეთ ქვეყანა. მე ვღელავ, როგორ შეიძლება შეცვალოს უკრაინამ ევროპა. და როდესაც ის ფიქრობდა, და შემდეგ ჩვენ ვისაუბრეთ, და როდესაც მან გაიაზრა, რომ უკრაინამ შეიძლება მოიტანოს სასოფლო-სამეურნეო მიწები, ახალი მუშაძალა, ის რა თქმა უნდა ამას დაჭირდება დრო, რომ ხალხი შეეჩვიოს ამ იდეას, თუმცა კლავაც პერსპექტივები უკრაინის დრამატულად შეიცვალა ბოლო რამდენიმე თვეში, შესაბამისად ერთი კორუფციული ქვეყნიდან, რომელზეც ბევრი არაფერი ვიცით, იმ ქვეყნად გადაიქცა, რომელმაც სიმამაცის მაგალითი გვაჩვენა, თავისი კრეატიულობა, სიძლიერე გვაჩვენა, და ეხლა ვფიქრობ, რომ ევროკავშირი ასევე მიიღებს მას. დაუმს და არ დაუსვა შეკითხვა საქართველოზე. მე ვიცი, რომ თქვენ ჩვენს ქვეყანასაც ძალიან კარგად იცნობთ, მაგრამ დღევანდელი დღე ეძღვნება უკრაინას, ეძღვნება მის კულტურას, მის ხელოვნებას, მის ლიტერატურას. ნუ რა ვის მოეჩვენება უჩვეულოდ, რომ ლიტერატურული ფესტივალი გავხსენით პოლიტიკური საუბრით. პოლიტიკა იმაზე მეტ გავლენას ახდენს ხელოვნებასა და მწერლობაზე, ვიდრე შეიძლება ვინმემ წარმოიდგინოს. და მე დარწმუნებული ვარ, რომ ამ ფესტივალის მომდევნო შეხვედრებიც ამის დადასტურება იქნება. თქვენი შესავალი სიტყვაც არაჩვეულებრივად ესადაგება ფესტივალის სულისკვეთებას. მინდა გკითხოთ, როგორ დაასათაურებდით თქვენ თვითონ თქვენს გამხსნელ სიტყვას, და აქვე მინდა გამოვთქვა იმედი, რომ მომავალ წელს ყველანი ოდესაში შევხვდებით ერთმანეთს მეცხრე საერთაშორისო ლიტერატურულ ფესტივალზე. არ მესმის. დიახ, რა თქმა უნდა, მეც იმედი მაქვს, რომ შევხვდებით ოდესაში, ეს იქნებოდა შესანიშნავი. ხოლო ამ ჩვენ შეგვიძლია ვუწოდოთ ამ შესავალ სიტყვას გენოციდის ენა. ენა, რომელიც გავლენას ახდენს, როგორ აღიქვამენ ადამიანების სამყაროს, და მე ვფიქრობ, რომ ეს იქნებოდა ერთ-ერთი საკითხი, რომელსაც თქვენ განიხილავთ მომავალ რამდენიმე დღის მანძილზე ბათუმში. რა თქმა უნდა, ლიტერატურა და პოეზია, ისინი ეხმარებიან ადამიანებს დაინახონ სამყარო სხვანაირად, და ეს შესანიშნავია, რომ ქართველი და უკრაინელი ავტორები რამდენიმე დღით ერთად შეიკრიბნენ, და რაც მართლაც რთულ დროს ყველასთვის. ძალიან დიდი მადლობა, ძალიან დიდი ბოდიში ტექნიკური პრობლემების გამო, მე ვფიქრობ, რომ გაგებით მოეკიდებით, და უმეტეს შემთხვევაში ეს იყო გაგებადი ჩემი საუბარი. დიდი მადლობა, რომ ჩვენთან იყავით, ამდენი დრო დაყავით, ძალიან დიდი ბოდიში ტექნიკური პრობლემის გამო, და რა თქმა უნდა, გვინდა თქვენი ნახვა კვლავ, და იმედი გვაქვს, ოდესაში გიხილავთ. დიდი მადლობა ასევე.
იმედი მაქვს რომ ყველაფერი გასაგები იყო. მე ძალიან ცუდად მესმოდა ინგლისური, მაგრამ იმედი მაქვს რომ კურსასმენებში უკეთ გესმოდათ თქვენ. ძალიან დიდი მადლობა ყურადღების. Okay, I hope I wasn't too confusing at the beginning. I had a terrible noise. ძალიან დიდი მადლობა ხალბატონო მაია ასეთი საინტერესო დიალოგისთვის. დიდი მადლობა ყველას მოსმენისთვის. ახლა კი გადავდივართ ჩვენი საღამოს მომდევნო ნაწილზე და მე მინდა სცენაზე ვუხმო პოეტს, მწერალს, ჟურნალისტს ეკა ქევანიშვილს, რომელიც წაიყვანს ქართულ-უკრაინული პოეზიის საღამოს.